შეფასება ვიკეთებ იურიდიული კომიტეტის დასრულების შემდეგ და რა ხდება ამ დროისთვის საკანონმდებლო ორგანოში. ჩემი კოლეგა თეონა მანაგაძე გვირთება პირდაპირ ეთერში. თეონა, გისმენთ. სადაო კანონ პროექტის შინაარსის გარდა დღეს უკვე სადაო გახდა თავად იურიდიულ საქმეთა კომიტეტის ხდომის ჩატარების საკითხი. დღეს კომიტეტი დილით ზუსტად 9 საათზე იყო ჩანიშნული და ზუსტად 9 საათზევე დაიწყო, რაც უკვე ოპოზიციის პროტესტის მიზეზი გახდა. მოგვიანებით ოპოზიციის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ იმის გათვალისწინებით, რომ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე იყო დაწესებული შეზღუდები, მათ შენობაში შესვლა დროულად ვერ შეძლეს და შესაბამისად ვერ გამოცხადეს დროულად კომიტეტის ხდომაზე. ისინი ამბობენ, რომ ქართული ოცნების მიზანი და ამოცანა იყო ის, რომ კომიტეტის ხდომა დღეს ისე ჩატარებულიყო, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები ამ ხდომას თავად ვერ დასწრებოდნენ. აღსანიშნავი არის ერთი დეტალი. ოპოზიციის რამდენიმე წარმომადგენელი, მათ შორის იყვნენ სალომე სამადაშვილი, თეონა აქუბარდია, ხატია დეკანოიძე და ასევე ეკა ხერხეულიძე, კომიტეტის დარბასთან მიმდებარე ტერიტორიაზე ზუსტად 9 საათზე უკვე იმყოფებოდნენ, მაშინ როდესაც კომიტეტი უნდა დაწყებულიყო. თუმცა მათ მედიის წარმომადგენლებს ჩვენ მოგცეს კომენტარები და გააკეთეს საკუთარი პოლიტიკური პოზიციები, დააფიქსირეს მედიის წარმომადგენლებთან. ამ დროს კი კომიტეტის ხდომა დაიწყო და ის მალევე დასრულდა. მაშინ როდესაც უკვე ოპოზიციის წევრები კომიტეტის ხდომას შეუერთდნენ, კომიტეტი იყო დასრულებული და მოგვიანებით გააკეთეს განცხადებები. მათ თქვეს, რომ დღევანდელი ხდომა იყო სამარცხვინო, არალეგიტიმური და პროცედურული დარღვევების ფონზე წარიმართა. რაც შეეხება პროცედურულ დარღვევებს, ამის პირდაპირ თქმა შეუძლებელი არის, ვინაიდან პროცედურა გულისხმობს იმას, რომ მაშინ როდესაც მესამე მოსმენა არის ჩანიშნული, უნდა მოხდეს საკითხის განხილვა და რეგლამენტი ამ პროცედურას ითვალისწინებს ისე, რომ ძირითადად კითხვების დასმა ხდება მხოლოდ დაახლოებით ძიმე წერტილთა მიმართებაში. იმის გათვალისწინებით, რომ შინაარსობრივ მსჯელობას არ ითვალისწინებს მესამე მოსმენის პროცედურა, კომიტეტის ხდომა და ზოგადად საკომიტეტო მოსმენა ყველა კანონპროექტთან მიმართებაში მესამე მოსმენის შემთხვევაში მალევე სრულდება. ასე მოხდა დღესაც. თუმცა ოპოზიციამ დააფიქსირა სხვა პოზიცია, მათ თქვეს, რომ ეს მოხდა შეგნებულად იმისათვის, რომ მომხდარიყო კანონპროექტის უცებ ხარდაჭერა, იმისათვის, რომ ქართულ ოცნებას ვერ გაეგო ის კრიტიკული პოზიციები და არ მოესმინა ეს კრიტიკული პოზიციები, რაც მათი განცხადებით მათ აქვთ. დღეს ოპოზიციამ კიდევ ერთხელ მოითხოვა ის, რომ პარლამენტიდან მოხდეს ამსადაო კანონპროექტის გაწევა. ისინი ამბობენ, ჯერ კიდევ მაშინ როდესაც დარჩენილი არის მესამე მოსმენის პროცედურა პლენარულ სტომაზე, არსებობს დრო და საშუალება იმის, რომ ქართულმა ოცნებამ საკუთარი გადაწყვეტილება შეცვალოს, ეს კანონპროექტი პარლამენტიდან უკან გაიწვიოს. მათ გააკეთეს დღეს პოლიტიკური შეფასებებიც და თქვეს ისიც, რომ რამდენიმე დღის განმავლობაში და ბოლო პერიოდში საუბრობდნენ იმის თაობაზე, რომ თავად კანონპროექტი და მისი შინაარსი მათი განცხადებით არის რუსული, თუმცა ისინი ამბობენ, რომ არა მხოლოდ კანონპროექტი არის რუსული, არამედ თავად ხელისუფლება არის რუსული, რომლის შეცვლაც უნდა მოხდეს. ქართველმა ხალხმა გააქენა პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე თავიანთი პროტესტის გამოსახატავად, ჩვენ დაგვაყოვნეს ოპოზიციონერი დეპუტატები, შემოიყვანეს რობოკოპების მეშვეობით ქართული ოცნების დეპუტატები და 9 საათზე ჩანიშნული ხდომა დასრულდა ზუსტად 10:02 წუთზე. კენჭის ხრა არ ვიცი როგორ მოასწრეს, ჩვენს ხელოვნურად დაგვაყოვნეს გარეთ რუსული რეჟიმის პირობებში, ყოველგვარი განხილვის გარეშე მიიღეს ეს უკანონო კანონი და იურიდიულმა კომიტეტმა ხელი მოაწერა ამას. ქვეყანაში მიმდინარეობს ისტორიული პროცესი, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ჩვენ არ ყოლია ხელისუფლება, რომელმაც ხელისუფლებაში ყოფნის დროს დაიწყო საკუთარი თავის დელეგიტიმაცია. მესამე მოსმენით კომიტეტზე დამტკიცება მოხდა ყველა პროცედურის დარღვევით. არალეგიტიმურ ველში გადავიდა ხელისუფლება, ხელისუფლება წავიდა კონსტიტუციის წინააღმდეგ და უახლოეს დღეებში, მას შემდეგ რაც რუსეთის წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტში თუ ბოლომდე მიიყვანენ ამ საქმეს, მოხდება მათი საერთაშორისო დელეგიტიმაცია, იმიტომ რომ საერთაშორისო სანქციების რეჟიმი, რომელიც დაუწესდება უკლებლივ ყველა დეპუტატს, რომელიც მხარს დაუჭერს ამ კანონს, ხდომა დაიწყო და დასრულდა 1:07. ანუ ეს იყო წარმოუდგენელი სამარცხვინო არალეგიტიმური ხდომა, რომელზეც უმრავლესობის წარმომადგენლებმა კი ვერ მოასწრეს შეცვლა, ხოლო შევიდა თავმჯდომარე კომიტეტის ოხანაშვილი და იქ რამოდენიმე ადამიანს ეცა ვითომ ლეგიტიმაცია მიანიჭა. ამიტომ ეს არის არალეგიტიმური ხდომა. ივანიშვილი, რომელიც
უკვირდებოდა გასაოცარ დემოკრატიას, იმგვარ დემოკრატიას, რომელიც ევროპას გააოცებდა, ეს ნამდვილად შეასრულა. კანონი შემოიტანა, რომელიც ასრულებს ქვეყანაში დემოკრატიას, ევროპულ და ევროატლანტიკურ მომავალს. ჩვენ დეპუტატები ოპოზიციის დაგვაყოვნეს ზუსტად 900-სა და 1 წუთზე, როდესაც ქართული ოსნების დეპუტატები შედიოდნენ დარბაზში და ჩვენც შესაბამისად ვაპირებდით შესვლას და ასრულეს კომიტეტის სხომა. ზუსტად წუთ ნახევარით დაჭირდათ მათ იმისთვის, რომ მიიღოთ რუსული კანონი და სწორედ ესაც აჩვენებს ქართული ოსნების შიშს. ჩვენ ნახეთ უპრეცედენტო შიში, რომელიც ხელისუფლების წარმომადგენლებმა დღეს პარლამენტის კომიტეტზე ანახეს მთელ საზოგადოებას, როგორი დამფრთხალი, როგორი მალვით, როგორი სისწრაფით ახდენენ მესამე მოსმენით ეს და მხარი დაუჭირეს რუსულ კანონს. ეს არის სწორედ იმის შედეგი გარედან, რა მასშტაბის წნეხი აქვს ამ ადამიანებს, რომლებიც თავის თავს ატყუებენ და მხოლოდ თავის პროპაგანდისტული გზებით ცდილობენ წარმოაჩინონ რაღაცა ფეიკ კვლევებით, რომ თითქოს კანონის მიღებას ხარს უჭერს 60%, არ გავს ეს ქმედება 60%-იან მხარდაჭერის მქონე ხელისუფლების ქმედებას, ცდილობს საკუთარ თავს დაუმტკიცოს, რა მაგარი ხელისუფლებაა, ისიც არა ომახიანად, არამედ ძალიან მალვით, ფარულად, როგორც გადაიქცნენ მოძალადე ხელისუფლებად. ოპოზიციის ბრალდებებითვე უპასუხეს ქართულ ოცნებაში. იურიდიულ საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე ანრი ოხანაშვილმა განმარტა, რომ კომიტეტის ხდომა 900-ზე იყო ჩანიშნული და ეს ინფორმაცია ჯერ კიდევ გასულ კვირას იყო დაანონსებული. შესაბამისად, ოპოზიციას ჰქონდა ინფორმაცია იმის თაობაზე, როდის იგეგმებოდა საკომიტეტო მოსვენა, თუმცა როგორც ოხანაშვილმა თქვა, ოპოზიციამ დღეს გადაწყვიტა მიზანმიმართულად ის, რომ კომიტეტის ხდომაზე დროულად არ მისულიყო, მოგვიანებით კი ცხადებები გაეკეთებინა იმის თაობაზე, რომ თითქოს რაიმე პროცედურულ დარღვევას ჰქონდა ადგილი. ანრი ოხანაშვილი ამბობს, რომ ოპოზიცია ამ შემთხვევაში მოქმედებს საკუთარი პოლიტიკური ინტერესების შესაბამისად და როგორც უმრავლესობის წევრი ამბობს, ამ ინტერესის მიზანი და ამოცანა არის ის, რომ ქვეყანაში იყოს დესტაბილიზაცია, არეულობა და განვითარდეს რევოლუციური სცენარები. უმრავლესობის წევრი ანრი ოხანაშვილი ამბობს იმასაც, რომ ამ კანონპროექტთან მიმართებაში მუქარას და შანტაჟს ყველამ თავი უნდა დაანებოს, ვინაიდან ქართული საზოგადოების ამოცანა არის და დაკვეთა არის, რომ ქვეყანაში ფინანსების საკითხი იყოს გამჭვირვალე და თავად ამ კანონპროექტის მიზანი არის ის, რომ გაკონტროლდეს ის ფინანსები და ის თანხები, რომელიც ქვეყანაში შემოდის და რომელიც მართველი გუნდის განცხადებით ქვეყანაში ხმარდება რევოლუციური სცენარების განვითარებას. ანრი ოხანაშვილმა ისაუბრა იმის თაობაზეც, რომ ხვალ უკვე პლენარულ სხდომაზე მოხდება კანონპროექტის მესამე მოსმენით განხილვა და დამტკიცება და იმის გათვალისწინებით, რომ ეს პროცედურა არის ძირითადად ტექნიკური ხასიათით, მასთან დაკავშირებით შინაარსობრივ მსჯელობა აღარ იქნება, თუმცა შინაარსობრივ მსჯელობისთვის მართველი გუნდი მზადყოფნას ისევ გამოთქვამს, ისინი ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში, რაც დაანონსებული არის თავად პრეზიდენტის მხრიდან და პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი გამოიყენეს ვეტოს უფლებას, ისინი მზად არიან ამ კანონპროექტთან დაკავშირებით იმ შელონ იყოს დისკუსია იმის თაობაზე, თუ რატომ უნდა მიიღოს ქვეყანამ ეს კანონპროექტი საბოლოო ჯამში, ან არ უნდა მიიღოს. მართველი გუნდი ამ შემთხვევაში ანრი ოხანაშვილი ამბობს, რომ მათ ამ ხნის განმავლობაში სადაო კანონპროექტთან დაკავშირებით ვერც ერთი არგუმენტი და ვერც ერთი დასაბუთება ვერ მოისმინეს იმის თაობაზე, თუ რატომ არ უნდა მიიღოს პარლამენტმა ეს ცვლილებები. დეპუტატები იდგნენ და მიზანმიმართულად არ შემოდიოდნენ, კამერები ქონდათ ჩართული და აშუქებდნენ, დაკავებული იყვნენ კადრების გადაღებით. მესამე მოსმენა არის რედაქციული განხილვა, აქ საუბარია სიტყვების გადანაცვლებას და ასე შემდგომ. როგორ ჩანს, ამიტომ არ სურდა შემოსვლა ოპოზიციას და არცელებენ დეზინფორმაციას, რომ თითქოს ხელი შეეშალა შემოსვლაში, რომ შექმნან განცდა, რომ ნახეთ თურმე ვიღაც ვერ შემოვიდა და ისე განიხილეს. ეს არის ტყუილი. ჩვენ მოქმედებთ ჩვენი ხალხის ინტერესების შესაბამისად. ჩვენ მხარეს არის სიმართლე და თუ ვინმე უნდა დაასანქციონ იმისთვის, თუ რატომ მოქმედებს ქვეყნის ინტერესების შესაბამისად, ჩვენ არავითარი პრობლემა არ გაგვაჩნია. ჩვენ ყველაფერზე გვექნება რეაგირება, ყველას მხილება, ვინ რა ინტერესებით მოქმედებს. ასე რომ, ხალხის ინტერესებისთვის მოქმედება ვერ სანქცირდება. რაც არ უნდა, მას ფორმალური სანქცია უწოდონ. ქვეყნის სამშობლოს და ხალხის ინტერესებისთვის მოქმედება სანქცირებას არ ექვემდებარება. არავის არაფრის არ ეშინია. ჩვენ მზად ვართ, თუ ამის ინტერესი არსებობს, ვეტოს
ფარგლებში, ვიდრე ვეტო იქნება წარმოდგენილი, კომუნიკაცია იყოს. იცით რომ ჩამოდიან მაღალი თანამდებობის პირები, მაღალი რანგის თანამდებობის პირები და ჩვენ ამ საკომუნიკაციო სივრცეს ქვნით. თუ ამის ინტერესი არის საქმიანად და ობიექტურად, თუ ეს იქნება შემდგომ ვეტო შეასახული, ჩვენ ამას განვიხილავთ. პოლიტიკური უმცირესობა ვერ იბატონებს ჩვენი საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობაზე, ეს დაიმახსოვრეთ. სიტუაცია, რომელიც არის შექმნილი, დიდწილად არის ხელოვნური. როგორ შეიძლება ამ კანონ პროექტს რაღაცა რუსული ეცხოს, ან შინაარსით, ან პათოსით, ან მომავალზე ორიენტირებით. ეს არის ქართული კანონ პროექტი და გაცილებით ჩამორჩება თავის სიხისტეთ, არავინ არ გამოდის და ერთ სიტყვას პაიც არ ეძახის, რომ რაზეა ლაპარაკი. გამჭვირვალობა გინდათ აგერ ჩვენი ანგარიში და ყველაფერი აქ სუფთა. ამას რომ ალავენ ესე გააფთრებულად, ეს რასაკვირველია სერიოზულ ლაჭვებს აჩენს. ათუნდა ამ კანონთან დაკავშირებით, კანონ პროექტთან დაკავშირებით, აი ესეთი აჟიოტაჟი სატეხვა, თუ რაღაც მართლა არ იმალება აი ამ ხარჯების უკან, რომელიც გააჩნია ზოგიერთ არასამთავრობო ორგანიზაციას. ადრე არდაცებულო კომიტეტის ხდომა დაიწყო ზუსტად თავის დროზე, ყველამ იცოდა როდის იწყებოდა და არავის ხელი არ შეუშლია მათთვის კომიტეტზე შესვლაში. იმის ნაცვლად, რომ ისინი დასდევდნენ უმრავლესობის წევრებს კიბეებზე, ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და დახტიოდნენ უშველი სიტყვებით, ლანძღავდნენ, ამის ნაცვლად კეთილიანებად და შესულიყვნენ კომიტეტის ხდომაზე და მოქცეულიყვნენ როგორც პარლამენტის წევრში. ფერება დაიცვან ჯერ ერთი ზრდილობის წესები, ზრდილობიანი განცხადებები აკეთონ და მეორეც ილაპარაკონ კანონზე, კანონის არსზე და ნუ დაკავდებიან თავიანთი კოლეგების ზდევნის პარლამენტის კიბეებზე აღმა და დავმა. იმის გათვალისწინებით, რომ იურდუსაკთა კომიტეტმა უკვე მესამე მოსმენით დაუჭირა კანონპროექტს მხარი, პროცედურა გულისხმობს იმას, რომ ხვალ პლენარულ სტომაზე მოხდება ამ კანონპროექტთან დაკავშირებით მესამე მოსმენით მსჯელობა და დღის ბოლოს ავარაუდოდ ქართული ოცნება უკვე ამ ცვლილებებს კენჭს უყრის. ამის შემდეგ უკვე პროცედურა გულისხმობს იმას, რომ ცვლილებები პარლამენტიდან გადაეგზავნება პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს და იმის გათვალისწინებით, რომ ცნობილი არის მისი პოზიცია, რომ ის აპირებს ვეტოს უფლების გამოყენებას, მას შემდეგ გრაცა პრეზიდენტი ვეტოს უფლებას გამოიყენებს, კანონპროექტი ისევ თავიდან გადმოიგზავნება პარლამენტს და პარლამენტმა უკვე მოგვიანებით უნდა იბრძოლოს კანონპროექტის მოტივირებულ შენიშვნებთან დაკავშირებით, იმ დასაბუთებასთან დაკავშირებით, რაც მომავალში პრეზიდენტს ექნება. მადლობა თეონა მანაგაძე იყო პირდაპირ ეთერში.